ნათელი შვილი არის საოცარი რაღაც ვიღაც. მე არ გამიზდია ჩემი შვილი. დედაჩემმა გაზარდა, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი მარიამი რომ ეყოლა. შესაბამისად, ეხა ყველაფერი, რაც მარიამზე არ დამიხარჯავს, მთელი ემოცია, მზრუნველობა და რაღაც წარმოუდგენელი სიყვარული ნინიაზე მაქვს გადატანილი და ამიფეთქდა ნინიაზე რა. ისე გამაბედნიერა ხო და ეხა აი ვიდეოებს ეტყობა, ვიდეოებს. გიждები, წარმოიდგინე ეხა არჩევანი რომ მაქვს, რომ ვიღაც ტროლ ბოტს ან რეალურ ადამიანებს დაუთმო დრო თუ ჩემ შვილიშვილთან ერთად ვითამაშო რაღაც თამაში, ან ვიმღერო, ან ვიცეკვო, ან რა ვიცი მე, უბრალოდ ისე ვილაპარაკო, ვიჭორაო. აი ხა არჩევანს რატო გავაკეთებ? სულ მაქვს ისედაც თავისუფალი კვირაში შეიძლება სულ რამდენიმე საათი და იმასაც ვიღაცა რა ვიცი, ახირებულ ადამიანებს რატო დაუთმობ, როცა ასეთი არაჩვეულებრივი საშუალება მაქვს, ანუ სამწუხაროდ ყოველდღიურად ვერ ვიცლი მისთვის, იმიტომ რომ დაღლილი არც დედა უნდა იყოს, არც ბებია და არავინ, ანუ დაღლილი სახლში რომ მიდიხარ ღამის პირველ საათზე, ეხა მერე ნუ ვეღარ.